ჩვენ კიდევ გვემუქრება ძალიან რეალური საშიშროება. ეს რეალური საშიშროება არის, რომ ფიზიკურად ცოტავდებით ქართველები და საქართველოს მოქალაქეები. ფიზიკურად ჩვენი სამუშაო ადგილები მიაქვს ადამიანებს, რომელიც არც რამით გჯობია, არც უფრო გამოცდილია, ერთადერთი მიზეზით მუშაობს იქ უფრო დაბალ ნებისმიერ პირობებზე არის თანახმა. ადამიანისთვის, რომელსაც ხელფასი აქვს 300 ლარი თვეში, აქაური ხელფასი 700 ლარი თუ 800 ლარი, არავით არის სოციალური დაცვით, არავით არის დაზღვევით, არავით არის ჯანმრთელობის დაცვით, არავით არის შრომის უფლებებით, მაინც საკმარისია. ამიტომ მე შევამჩნიე რამდენიმე ბიზნესი, რომელიც სიამოვნებით აგდებს და თქვენ მე ამაზე მწერთ, დიდი მადლობა, აგდებს საქართველოს მოქალაქეებს სამსახურიდან და აყავს უცხოეთის მოქალაქე. არც არავით არ საბუთს მას არ თხოვს, არც ეს კონკრეტული კომპანია და არც ჩვენი სახელმწიფო. სირცხვილი ჩვენ სახელმწიფოს, რომელიც 10,000-ობით ლარს იდებს ჯიბეში, შრომის ინსპექცია და ამაში არ იხურება.